ჩვენ უნდა ჩართოთ პირდაპირ ეთერში მართველი გუნდის პოზიციით. თინა ხიდაშელი გვერდება. საღამშვიდობის საქალბატონო თინა, მადლობა რომ ხართ მაესტრო სტუმარი. მადლობა რომ ნახევარსაათი ქუჩაში გალოდინეთ. თქო, ასე უნდა დაგეწყოთ, ხო? ნამდვილად ხარ ამის გამო ბოდიშვიხტი საჯაროდ და პირდაპირ ეთერში. არა, პრობლემა არ არის, თქვენ იცით არ მოს პრობლემა, უბრალოდ შეიძლება მითხრათ ზუსტი დრო და მე ქუჩაში აღარ ვიდგები ნახე. იმედია ესე ისმის ჩვენს პროდიუსერს, რომელიც ამ მითითებას გაითვალისწინებს. მოკლედ ჩვენ ძალიან ბევრ თემაზე უნდა ვისაუბროთ. პრეზიდენტის გამოსვლა, მიმდინარე კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაციები, რაც ჩვენი ყურადღების ცენტრში მოექცა, თუმცა დავიწყოთ ბოლო ინფორმაციით და თქვენი წინა გამოსვლით. ეს არის სამართლიანობა, სასამართლო სისტემა, დეპოლიტიზება თუ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება. ეხა ირაკლი ჩიქოვანი საუბრობდა ცოტა ხნის წინ, სწორედ პოლიტიკურ მოტივზე კონკრეტული საქმის ოპონენტებში აქვთ ეჭვი პროკურატურის დამოუკიდებლობაში. ეგებ მოკლედ გამოხმაუროთ მათ ამ წუხილს და შემდეგ გავაგზავნოთ სხვა თამებზე საუბარს. მე არ მომისმენია ირაკლი ჩიქოვანისთვის, ამიტომ ვერაფერს ვერ გეტყვით, არ ვიცი რას ლაპარაკობ და ქუჩაში ვდგევარ, როგორც ვთქვით. ამიტომ ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვით. საუბარია კაბელების საქმის პოლიტიკურ კონტექსტზე. გასაგებია, მესმის, გავიგე. მე ამ თემაზე ძალიან ბევრი კომენტარი გავაკეთე, როდესაც ეს საქმე დაიწყო და მაშინ ვთქვი, რომ ამის შემდეგ ჩემი მხრიდან აღარ იქნებოდა კომენტარები, სანამ საქმე არ იქნება სასამართლოში და უკვე დასრულებულ საქმეს არ ვნახავთ, როგორ ჩანს ახლა ეს ეტაპი დგება და იმედი მაქვს, რომ უფრო მეტი ინფორმაცია გახდება საჯარო, ხელმისაწვდომი ყველა ჩვენგანისთვის, დეპუტატების საზოგადოებისთვისაც, ყველა მხრიდან და არ იქნება მხოლოდ ერთი მხრის ადვოკატების მიერ გაჟღერებული ინფორმაციები, ამიტომ მე მხოლოდ შემიძლია მიემართო და მოუწოდო პროკურატურას, რომ თანმიმდევრულად და ზუსტად იმავე დოზის ტრანსპარენტულობით გამოეხმაურონ ყველა ბრალდებას, რომელიც ისმის მას მიმართ, როგორც ეს შეხედება ტელეეთერებში და ამის შემდეგ ჩვენ ყველა საშუალება გვექნება, რომ ობიექტურად და მიუკერძოებლად გავაკეთოთ დასკვნები. დიახ, ქალტონ თინა, თუ კონკრეტულ საქმეზე არ ვისაუბრებთ, თქვენ გაცილებით მეტი იცით, ვიდრე ჩვენ საზოგადოების ნაწილმა პროკურატურის საქმიანობასთან დაკავშირებით. კითხვები, რომელიც არსებობს მის პოლიტიზებასთან და ვიღაც კონკრეტული პირების დაკვეთების შესრულებასთან დაკავშირებით. ამ კონტექსტში ვისაუბროთ. ვისაუბროთ, კითხვა რაში მდგომარეობს. რამდენად გათავისუფლდა პოლიტიკური წნეხისგან და არის დღეს დამოუკიდებელი და თანმიმდევრული საქართველოს პროკურატურა? კი, მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პროკურატურის დღევანდელი შემადგენლობა, ის შემადგენლობა, რომელიც ახლა ბორმულმაც ბოლოს დაიწყო საქმიანობა, ნამდვილად თანმიმდევრულია თავის საქმიანობაში. თქვენ გახსოვთ, თქვენი ეთერი იყო პირველი ეთერი, სადაც მე ძალიან მკაცრად გავაკრიტიკე პროკურატურა, როგორც აჩრკილაშვილის მთავარი პროკურორობის დროს, ასევე მისი შემდგომი მთავარი პროკურორის პროკურორობის დროს. არასოდეს მე ამაზე უკან არ დამიხევია და თავი არ შემიკავებია, მაგრამ დღეს ვფიქრობ, რომ დღევანდელი ხელმძღვანელობა პროკურატურის პრინციპულად განსხვავებულ პოზიციაზეა, პრინციპულად სხვაგვარად უძღვება საქმეებს და მე ნამდვილად არ მაქვს არავითარი საფუძველი ვფიქრო, რომ ისინი რაიმე ტიპის პოლიტიკურ შეკვეთებს ასრულებენ. პოლიტიკურ შეკვეთებს ჩემი აზრით არც არჩილაშვილის დროს ასრულებდა პროკურატურა, უბრალოდ მაშინ სხვა პრობლემა იყო პროკურატურასთან მიმართებაში. ისინი არ შეკვეთებს ასრულებდა და არც მაინც და მაინც ბევრი საქმის კეთებით არ იყვნენ დაკავებული. დღეს მე ვფიქრობ, რომ პროკურატურა სწორ გზაზე დგას, სწორად მოქმედებს ძირითად შემთხვევებში და ჩვენ სახეზე გვაქვს პროფესიონალების გუნდი, რომელიც თავის საქმეს საკმაოდ წარმატებულად ართავს თავს. ყოველ შემთხვევაში იმ საქმეებში, რომელიც ჩვენთვის არის ცნობილი, რომლებზეც საზოგადოებისთვის საზოგადოებების ინფორმირება ხდება, რასაც ხშირად ედავებიან პროკურატურას და ხშირად ბრალდებენ ხოლმე, მათი პასუხები ყოველთვის კვალიფიციური არის და ნამდვილად დაბაჯერებულ საბესპილებას. ბატონო, საპარლამენტო უმრავლესობა ქალბატონ თინა უკვე შეჯერდა კომიტეტების თავმჯდომარეების კანდიდატურებზე, რომ შესაძლებაც მოლოდინი იყო გარკვეული პერიოდის განმავლობაში საზოგადოების წევრ როგორც მედიის მხრიდან. თუმცაღა მაინტერესებს თქვენი შეფასება ცხადი ამ კანდიდატურების და ასევე თქვენი კომენტარი, თქვენ ასევე მოიაზრებოდით ერთ-ერთი ვერსიით, ერთ-ერთი კომიტეტის თავმჯდომარის პოზიციაზე, მაშინ თქვენ ძალიან მოკლე კომენტარი შემოიფარგლეთ, რომ დაველოდოთ და ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს უმრავლესობა. უბრალოდ იგივეს გეტყვით, ზუსტად იგივეს გეტყვით ახლაც კვირას იქნება კენჭისყრები და შესაბამისად იქ გამოჩნდება ვინ იქნებიან კომიტეტების თავმჯდომარეები. თუმცა ეს წარმოდგენილი სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ერთ-ერთი კანდიდატურა, ჩემი კანდიდატურა არის გასაგებია, მე მგონი რომ თავს ვიტოვებ ახლა ამაზე რამა განცხადების გადაწყვეტას. გასაგებია. კარგით, ვისაუბროთ ასევე პრეზიდენტის მოხსენების შესახებ, მოახლოვდა ეს თარიღი და თქვენი პოზიცია გასაგებია, თუმცა მაინტერესებს თქვენი როგორც ერთ დეპუტატის სურვილი რა იქნებოდა პრეზიდენტმა საკმაოდ სხვადასხვა წესთან გაიარა კონსულტაცია თემატიკის შერჩევისას, ასევე აქცენტების განსაზღვრისთვის და ზომ და ისაუბროს მანამ ყოველდღიურ მოხსენებაში. თქვენ როგორც დეპუტატი რა სისურვებით რომ მოისმინოთ პრეზიდენტის ყოველდღიური მოხსენებით?
ხალხი მე ვისურვებდი რომ მოუსმინო სახელმწიფოს მეთაურს რომელსაც აქვს ხელვა და რომელსაც აქვს საკუთარი პოზიცია ყველა იმ გამოწვევასთან მიმართებაში რაც ქვეყნის წინაშე დგას მე ვისურვებდი რომ საქართველოს პრეზიდენტი საქართველოს პარლამენტში წარდგეს კიდევ ერთხელ ამბობ საქართველოს სახელმწიფოს მეთაურის მოხსენებით სადაც ის არ დასვავს მხოლოდ კითხვებს სადაც ის არ იქნება მხოლოდ პრობლემებზე მოსაუბრე არამედ ყველაფერთან ერთად ჩამოგთავაზებს საკუთარ ისეულ ხედვებს იმ გამოწვევასთან მიმართებაში რომელიც ქვეყანას აქვს დაწყებული საერთაშორისო ასპარეზზე არსებული თემებიდან და დასრულებული იგივე ლარის კურსის სტაბილიზაციისაკენ მიმართული ღონისძიებებით მე ველოდები ქვეყნის პრეზიდენტს რომელსაც აქვს დანახული თუ არა ნაფიქრი გამოსავალზე ყველა გამოწვევასთან მიმართებაში და ამ გამოსავალის მის მიერ დანახული მის მიერ შეფასებული მის მიერ წარმოდგენილი ხედვების ერთგვარ პრეზენტაცია იქნება, რომელზეც ჩვენ ყველას ერთად ვიდეობის შესაძლებლობა მოგვეცემა. ქალბატონ ცინა, ძალიან დიდი ხანია, პრინციპში ბოლო ერთი წელი მაინც ჩვენ საუბრობთ, პრეზიდენტი წავა ქვეყნის ფარგლებს გარეთ, მივა პარლამენტში, ვინ დაესწრება, ვინ არ დაესწრება და ასე შემდეგ. ამის პარალელურად ნახეთ ბოლო კვლევა, რომელიც გამოქვეყნდა, რომ პრეზიდენტს აქვს საკმაოდ მაღალი რეიტინგი. კვლევებთან დაკავშირებით იქნებ მოვისმინოთ თქვენი მოსაზრება, პირველ შეენდობით თუ არა ამ კვლევებს და რამდენად დამაჯერებელია თუნდაც პროცენტები, რომელიც ყველა მეთად ნახეთ და რა ვიცით პოლიტიკა. მე არ მინახავ სიმართლე როგითხათ ეს პროცენტები. მე როგორც ვიცი, რაიმე ოფიციალური პრეზენტაცია არ გაკეთებულა, თუმცა შეიძლება უცხოები და ბოდიშს უფრით უცხოები და შეიძლება მე და ოფიციალურად ჯერ არ გასაჯაროა, თუმცა გარკვეულწილად არის ნაწილი ცნობილი. ხო, მეც ესე ვიცი, რომ ოფიციალურად რაიმე პრეზენტაცია არ ყოფილა, ჩემი დამოკიდებულება კვლევების მიმართ ცნობილია, შეგიძლიათ თანმოიღოთ. ბოლო 15 წლის განმავლობაში ჩემს მიერ გაკეთებული კომენტარი და ვერიპოვით ვერც ერთ განსხვავებულ კომენტარს 15 წლის მანძილზე. მე მგონია, რომ ისეთი ტიპის სახელმწიფოებში, როგორიც საქართველოა, კვლევა, სოციოლოგია ძალიან პირობითი ამბავია, ის ტენდენციების მაჩვენებელია აბსოლუტურად და ყოველთვის ასე ვფიქრობ და დღესაც ასე ვფიქრობ, თუ რაიმე განსაკუთრებული მოტივაცია არ აქვს კვლევის ჩამტარებას, რომ ყალ უბრალოდ დაწეროს ციფრები და ყალბი მონაცემები მოგაწოდოს, მაშინ ის ტენდენციის მაჩვენებელია და ნამდვილად აერა იმ ასეთად არ მიმეჩნია, რომელიც ამას აკეთებს, ამას წინასწარ და ხაზგას მიდა თალსახათო ამბობ. ეს ძალიან საპატრიციონულო, ძალიან პრესტიჟული და ძალიან პროფესიონალური პროფესიული ორგანიზაცია. ამიტომ ტენდენციები, რა თქმა უნდა, კლუბებში ჩანს. მე ყოველთვის სკეპტიკურად ვარ რიცხვების მიმართ განსწავლული, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, პოლიტიკოსისთვის ჩემი აზრით მნიშვნელოვანი არ არის რიცხვები, არამედ სწორედ ტენდენციები, რომელსაც ეს კლუბი აქვს. მე პრემიერის შეფასებას ვიზიარებთ, მან თქვა, რომ რეიტინგების შეცვლა უსაქმურო საქმეა. არ ვიზიარებ, რომ ეს უსაქმურო საქმეა. ეს არის იმ ადამიანების საქმე, ვისაც ეს აინტერესებს. მე არ მაინტერესებს, არის ხალხი, რომელსაც აინტერესებს, ნამდვილად არ ვფიქრობ, რომ ეს არის უსაქმურობის საქმე. რაც შეეხება პრეზიდენტის რეიტინგი თუ არის მაღალი, მე ამას მხოლოდ მივასალმები, იმიტომ რომ ნებისმიერ ქვეყანაში ეს არის ერთგვარი რავჩა აუცილებლობაც კი რომ პრეზიდენტის მიმართ იყოს განსაკუთრებით იმ ტიპის პრეზიდენტის მიმართ როგორიც დღეს საქართველოს ყავს რომელიც სახელმწიფო მეთაურია უფრო მეტად ვიდრე რომელიმე კონკრეტული შტოს ხელმძღვანელი კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის და კრიტიკულად ღირებულია რომ საზოგადოების მხრიდან ის მიმართ დობა არსებობდეს იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ ის თელი სახელმწიფოს მეთაურია და ყველას პრეზიდენტია და არა რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური ძალის მხარდამჭერების ამიტომ თუ ეს ესეა და თუ ეს სიმართლეა მე ამას მხოლოდ მივესალმებ კი ბატონო და ჩვენი საუბრის ბოლოს ყურის და დღის კიდევ ერთი საკითხი, რაზეც დღეს არსამთავრობო ორგანიზაციების ნაწილმა კვლევა გამოაქვეყნეს, საუბარი არის მარეგულირებელ კომისიაზე და ნეპოტიზმზე, რომლის საქმიანობითაც წლების განმავლობაში იყავით თქვენ დაკავებული. მარეგულირებელზე უკაცრავად მე არ მაქვს ეს ინფორმაცია. კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაზე. და წლების განმავლობაში თქვენ ამ მიმართულებით საკმაოდ აქტიურობდით და იქ თელი დარღვევებზე საუბრობდით. დღეს როგორი არის თქვენი პოზიცია ამ უწყებაში, თუნდაც რომელიმე დეპუტატის ძლის, ბიძის და ასე შემდეგ დასაქმება უნდა იწოდდეს თუ არა იწოდდეს, მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით ერთი წლის წინ თქვენ მაესტროს ეთერში განაცხადეთ, რომ ნათესაობა დანაშაული არ არის. კი, ნათესაობა დანაშაული არ არის ნამდვილად და ნათესაობის გამო ადამიანები არ უნდა ისჯებოდნენ. უბრალოდ ნათესაობას მოეთხოვებათ უფრო მეტი ყოველთვის ვიდრე სხვებს. ესეც ასევე ესეთი მარტივი ფორმულაა. მე არ ვიცი ამ კლევის შესახებ ბოდიშს ვიხდი და მზადვა. ხვალდილი თუ შევისწავლი და მოვიდეს თქვენი ჟურნალისტი იმის დასტურად რომ კომენტარს თავს არ ვარიდებ და აუცილებლად ვუპასუხებ, უბრალოდ მართლა არ ვიცი რა წერია, თუმცა კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში ხდი ახ მე ამას ბოლო წლის განმავლობაში მუშაობდი ამ თემაზე, პარლამენტის საგამოძიებო კომისიას ხელმძღვანელობდი.
ხელმძღვანელობდი და იქ იყო იმ ტიპისა იმ ხარისხის იმ მასშტაბის პრობლემები, როგორც მე თულად შემიძლია წარმოვიდგინო, რომ რომელიმე საჯარო დაწესებულება შეიძლება არსებობდეს. დღეს მე არ ვიცი თუ რაიმე ასეთი ტიპის გადაცემებია, რაც მე მაქვს ინფორმაცია და მე რეგულარულად ვადევნებ თვალს მათ აქტებს, მიდივართ კითხულობ გადაწყვეტილებებს, რომელსაც იღებენ, სხდომებს ვადევნებ თვალყურს, რომელიც ტარდება, ანუ ის რაც გადაწყვეტილების მიღები თემები არის, შემიძლია სრული პასუხისმგებლობის გითხრათ, რომ რაიმე ტიპის სერიოზულ ხარვეზეც კი არ შეგვიძლია ვილაპარაკოთ არათუ გადაცემაზე. თუ ნეპოტიზმში არის საუბარი, კიდევ ერთხელ ვამბობ, არ ვიცი რა ზია საუბარი, მაგრამ შტატგარეშე თანამშრომლების რიცხვი გაიზარდა ყოველგვარი კონკურსის გარეშე, მოხდა ადამიანების სამსახურში მიყვანა. ეს უნდა ვნახოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ეს საკითხები ბუნებრივია, რომ შესასწავლი იქნება, თუ კი ეს ნამდვილად ესეა და დადასტურდა ამ კომისიაში. ეს არ იქნება უჩვეულო, მაგრამ იქნება ძალიან სამწუხარო, თუ კი ესეთი ტენდენცია ისევ იქნება სახელში. განსაკუთრებული მადლობა იმისთვის, რომ ნახევარი საათი კადრს მიღმა, ნახევარი საათი კი ჩვენთან ერთად გაატარეთ. თქვენ სასწრული სტუმარი ხართ კიდე გეპატიჟებით, თინა ხიდაშელი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი იყო ჩვენი.